ახალგაზრდა ფერმერების პრაქტიკული გამოცდილება, დაგროვილი ცოდნის გაზიარება და სამომავლო გეგმები. კომპანია კარტელსა და საქართველოს საპატრიარქოს აგრობიზნესის ინოვაციურ ცენტრს შორის მემორანდუმი გაფორმდა. ურთიერთთანამშრომლობის ხელშეკრულება 20-მდე ახალგაზრდის სოფლის მეურნეობის სპეციალისტად აღზრდას ითვალისწინებს. როგორც ღონისძიებაზე მხარეებმა აღნიშნეს, სტუდენტებს პრაქტიკულ გაკვეთილებს გამოცდილი სპეციალისტები ჩაუტარებენ. პროექტი 2 წლის განმავლობაში გაგრძელდება და მის მხარდასაჭერად 30,000 ლარი გამოიყო. როგორც სახელმწიფოს პრიორიტეტი, ის ეკლესიის პრიორიტეტი არის გამოხატული და დღევანდელ დღეს ჩვენ საპატრიარქოს აგრობიზნესის ინოვაციურმა ცენტრმა და კომპანია კარტლსმა მოვაწერეთ ხელი ურთიერთშეთანხმების მემორანდუმს, რომლის მთავარი მიზანია სოფლის მეურნეობაში ახალგაზრდა თაობის დასაქმება და პირველ რიგში მათი განათლება, მაღალტექნოლოგიური მიდგომების დანერგვა და ამავდროულად ახალი ინოვაციური მოდელის შექმნა, რომელსაც ჩვენ უწოდებთ პროექტ გახდი ფერმერი, რომლის მთავარი მიზანია რეგიონში ცხოვრები ახალგაზრდების ჩართულობა და მათი განათლება სოფლის მეურნეობის განვითარების მიმართულებით. კომპანია მაქსიმალურად ეცდება, რომ მხარი დაუჭიროს ამ პროექტის განვითარებას. უზრუნველყოფთ ამ პროექტში მონაწილე ახალგაზრდების თეორიულ მომზადებას, ასევე პრაქტიკულ მომზადებას ჩვენ მინდვრებში, ვასწავლით მათ, გავუზიარებთ ჩვენს კომპანიაში დაგროვილ პრაქტიკულ გამოცდილებას და ვეცდებით, რომ მოვამზადოთ ახალგაზრდა ფერმერები, რათა შეძლონ დამოუკიდებლად მოიყვანონ ეს სასოფლო-სამეურნეო კულტურები. დიდი მადლობა ამ პროექტის დამწყებისათვის ჩვენ უწმინდეს დამონეტარეს, რომელმაც მოგცეს საშუალება ჩვენ ახალგაზრდებს ჩართულიყავით ამ სოფლის მეურნეობის განვითარების პროექტში. ჩვენ ამ პროექტი დამოველით ჩვენ უკეთეს განვითარებას სოფლის მეურნეობის დარგში აღორძინებას და წინსვლას. რაც მთავარია, ჩვენ ამ პროექტიდან უკვე 25 ჰექტრამდე დავთესეთ ხორბალი და ეს არის ჩვენი პირველი, ასე რომ ვთქვათ, გასვლითი პრაქტიკული სამუშაოების ჩატარება.